Zd Banda, mogę sa ale vidieť mokre tatu aj sa učujem tam tat. Zd Banda. Dnes vítam a šeb to jailbreak si seu prost a cina ze ho prizonere by vykavit, ha vyknevit policie lebi da ravi, ime dima kusro mogu zo nebat video a serom. Like. Dávaj gaur ti kompiter, tam da tau cchet. Šem odzma gelo debi. Ej. Kari mochsna čem. Jaragi porky lebi. Electroshock. Anu ichi, aba satkhar mitkhari ro shentan movide. Ai var stadionze, to egne magre. Sad ari stadioni zma, ver vipaue. Garet gavichiti, ai aba satkhar. Opa. Datuna patima. Eg me ar var, es var ai. Es khar kho? Ai nu mirtqams. Ai es daichi, es daichi. Romeli. Datuna Niko. Sad ari? Datuna Niko ro atseria. Es. Ai ukan, me var ega. Aha, Romeli. Datuna Niko. Ai, rato. Where which er zmao? Dai, agar daichiro, agar daichiro. Keikar da mame, modi ak. Ra ki kar mak zmao, au dajda. Eg reide ki zurgiden da amo gatsli, dai. A, mere midi mitkhari. Mera vitsi zma. Niko daichire, datuna Niko daichire. Datuna Niko. Sadari. Odi ak. Ai, shes kana. A, esa. Where which? Ai davapatimri. Opa, 400 mako. Eg reide ki, eg reide ki. Shegni da katso, vis. A, visur tqavdi, opa, eg ari zma. Amakhie? Ai gadi nun karmun kar. Karta daidos bicho. Daits dagapatimo. Arm arm. Ekha dai dagicer. Eg ari. Sad mirbidi zma? Sad mirbodi metki. Chemipuli nakhi. Sad gakrie? Dagapatimreb. Vaitsa davapatimro es. Eg ari. Shegnida. Tsqap tsqap tsqap. Va tqvebi agar mchon. Eg gadmoi qolsi. Eg twini gavasxmevine zma. მე მესვის ეს? ა შენ ხარ? წამო. წამო. რაფა დამოსახველი. ე მოიჩა აქ M4 გავაძრე, როგორ ავიღო? ა რობუქსა მეღეს. ვაუ, ჩემი კაი წავიდა. რობუხების დაჰაკვა, ვინც იცით კომენტარებში დაწერეთ. ანუ აქ სტრაფა დრო ახვიდე რა. აუ, გაიციე. ა მოუწვი მიმიში. გაიციე. აი ერთი წამი ჩემი. აუდივარ მიმიშვი, აუ, კაი ჩემი კაი. ამო დაჯედა. სათხა. ა ჩემომანდა ისო. ეგ არის, წავიდა. ბანკთან უეჭველი გაიტარენ იქ რაღაცას. პრიზონერი პოვი ვინმე და ეგრევე მივაბორკილო. გარაშთან იქნებიან, გარაშთან. არა, გარაშთან. ეხლა მე გამოვიყვან მოტოს და ბაქს განახები. დავაი. მოტო და მანქანა გააძრო. ეს რა გამოვიყვან. სამი პრიზონერები გავაძრო და დავიჭირო, ძმაო, წადი. წინ ორი პრიზონერი მიდიოდა, მაგრამ ჯერ ბაგს განახებ რა. ანუ ბაგირო. გაბაგე დათო. მოდი, მალე. რაღაც დაჭი. ვერ გიჩდები. წავიდა. ჩემი კაი. აი, იქ ეხლა მოვლენ. ხელები მაგრა აქვს მოკიდებული, კი, როგორ არის? ეხლა აგე. დაუშვი. არ მოკლა, უნდა დაიჭი. დაიჭი, გადმოვიდე. ვა, წაქცეული გავიჩითე დათო, გავიბაგე. აი. არა, და ჯენიკა ისევ. აა, კიდე ისე. ეწამეთა მაცემინებს. დაუჭირე. ეგ არის, მოხია. კიდე დავაპატიმრე. აა, შენ დავაპატიმრე? ხო. ნიკა, აგე დავიჯექი, მოწოდე დაჯე. დაჯე. ნუ კაც ბორკილზე გადაცილი დაჯე. აა, ისე ვერ დავჯდები? ეგ არის, წავიდა. ეხლა არა, რულზე ხელები მაგრა და აქ მოკიდებული, ეგ ვაღიაროთ. ესიცი ნახე, მეყურე. ეს რა არის, ძმა? მიყურე ორი წამი. მანქანა მოაყირავა, რა შვები. მიყურე. ამას უყურე, ნახე. ჩანوار. გაქრა მასტი. ნახე, რა დაგიწერე? ლეველ 41 გაწერია. ხო, აგერ ბიჭო, თუ ინა გამოვალ და განახე. მოკეთე გინდა? მიდი. ეცა მოვალ. ეს რა არის? აუ ტიპი წამოვიდა რო აქ მანახოს ჩემი მაგარი ძმა. მოდი ჩემო ძმა, მოდი. როგორ კეთდება თო? აი მიხვალ, ეცა ესე. აუ ჩაკეტენი მაგ. აუ ეცა, ესე იყავი. კაი, მიდი. რო მანქანას მოტოს გავაღე და უბრალოდ ეს დააჭირე. აი ჩემო ძმაო, მიდი. ეხლა მოტოს გაგიღე მე შენ და ეს დააჭირე მარტო. ჰა, დავაჭირო? ხო. აუ, როგორ? ბიჭო, სანამ მომივით. გავკრი. გავკრი. იარაღი ჩანს მარტო. ჩემი. ის რა არის, ძმა?
დაჯე, დაჯე მოწმე. არ დამიფუშო ბორბლები. აა, დაჯე იფუშება და რამე, წავიდა. მარტო ისენი. წავ მივეპაროთ ვინმეს. აქ აქ გააჩერე. ოპა, ოპა. დაჯე მიმიშვი. მოიცა ჩავბრიდო. აა, მიდი დაჯე. მოიცა. არ მოკლა და კელი არ მოკლა. და კელიო? რატო არ მოკლა? არ მოკლა. მოიცა, მოდიან, მოდიან, ჩუ. მანქანა წეგან სად იყო? აი აი ბუგატი, ბუგატი. კამანდა, კამანდა და თომავიდნენ. მოდი აკა, ოპა. აი მოდი აკა. დავიჭირე, ვერ დავიჭირე, დამბრიდა ბიჭო, try harder next time. 1040. აი აი. ე, პიზონერი. დადე აკ, ბორკილი. ვიღაცა მესვის. ბორკილი. რა გინდოდათ ბიჭო? ჰა? რას დახტუნაობ? მოდი ვარ. მოდი მოდი პიპარება. ვაა, წავიხლიწე. ოპა, გადავრჩი. ჰა. ოპა, ვიღაცა მოიხია. მოდი აქ. მოიხია, არა მოხია. ლერე მიდი. ვაა, დავიბრიდე ჩემით. ხო, არ უნდა თქო ეგრე ხო გითხო. აუ, პატიმარი გავხდი. პოლიციელებს გადადი. არა იყოს. ვიღაცა ის გაიჩითა, ბრატო, ვუკონგი, ჩემი კაი, ამას შეხედე. დათო მოდი. სადა ხარავა? ოპა. ვიპარებით მაციხიდან. სადა ხარ? რავი, მიწის ქვეშ ვარ რაღაცაში. აუ, იმ მანდ მოვალ ორი წამი. მოიქესტეთ. დამიჭინე. აუ, მიკა, მანდ არ გაიცე რა ციხიდან. აი, მან ჩემი ჩინო. ანუ ბო USK, თუ გავიქეცით მა. ნიკა, დამელოდე. კაი, კაი, გამოვედი აქიდან. ეი, ამას რა წე? რატსმატა? რატსმატა ხო არ გაცმატა ძმა? ოპა, ოპა, ოპა. გამო, ჰა, გელოდები ძმაო, დამიჭერენ ხა. 3 მილიონი, 3 წამიღო ბიჭო, არ მი. მოდი ჩემთან მალე. ეს რა, ანაირად გაიგეძე. ტექნიკური. მაგალითად ტექნიკური ბიჭი ვარ და ეგრე ძმაო. ტექნიკური. მალე, მალე მოდი, მე ჩაწოლილი ვარ შენ ბუგატთან. წევარ კაროჩა. აუ, აუ, ეხა დამიჭერე. ოღონდ არ დაგეძინოს. ბორბალს რა დაემართა? სად ადის ბორბალი შეხედე? თავზე მადევს. ეს შენ ხარ? დაჯიმალე, დაჯენიკა. ვა, მოდი. ფეხზე როგორ ავდგე? ვერ ჯდები. დამიჭირა. გახევა იმენა. კოშკთან როარი რაღაც გამოსაძრომი მაქიდან. აი, მოიჩა. კოშკთან რო. კედელს ვამტრევ, კედელს ვამტრევ. აა, მაგას don't punch me რო აწერია? თუ რაღაც. არა, არა, რაღაცა აფეთქდა. всё, გამოვედი, გამოვედი, სათხარ. გამოვედი. თან წინ გაიჩთე მალე. აი, ნელა არ გამიტანო. მოდი, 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 მოდი. ვერ ხედა. ვერ ხედა. მეკარი. წადი ქალაქში. ოპა, ოპა, მალე ზევით, მალე ზევით. ბანკს დარწავენ. ძალიან ბანკი რაღა იყო და დარწავენ. კი ბიზერო. აქ შემოდი და ეს მუმია, ხო იცი სადაც არის მუმია? ვა, დავიბრიდე ძმა. აა. და დავიბრიდე, მოდი აქ მალე, ბიჭო. აქ შემოდა მუმიაი. აქ შემოდა მუმიაი. აა, გადაც არ გახვიდე ორი წამინიკა შეიძლება პოლიცია. რა უქნა? 5 კილოგრამი მაგ. ხო მეც. ერთან გადიგარეთ, გადიგარეთ. წავედი. მოდი იქით რა დავაყენე ისა? დროზე, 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 მოვდივარ, მოვდივარ, მოვდივარ. ფულები მცივა, ბიჭო. ო, ვიცი. აა, ეგ ფულის თან არაფერი. დავაი, წად ჩავაბაროთ. არა, ჯერ ორი ბანკი ერთად გავალ. აი, ეს გავიტანოთ. მაქედან ვერ შეხვალ, მაქედან ვერ შეხვალ, მოდი აქ. წამო, ბანკა გაჩეს. აა, უკრიდან უნდა გააღო კარები ჯერ. აა, გამიგე? აი, ეს ეხლა გაიღება ეს კარები, აი, მე სადაც ვახტები. ისო. მიდი, გაიღება ეხლა მე წინ დაკი. ოპა, შემო. წითლები არ შეგეხოს, მოდი. აი, ესე ნახე, წითლებს გადაახტი ზემოდან. ყველაფერს გადაახტი. ყველას ყველას დავეჯახე წითელს. დავიპრიდე. აა! კაი, დამელოდე. თუ გადამაგდე ძმა. დაჯე, მე კი. მოდი, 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 აგე შემო. დავე, დავე, დავე. ონც წინაირად არ მოკვდე აქ. და აქ როგორ გადაახტი ამას? ონელა, და ხელებით უნდა გატეხო ლაზერები. როგორ ვურტყავ? ვერ ვურტყავ. აა, ხო, კაი, კაი. ვაი, მე ვიბრიდები. არ არ 500 დოლარი მაქვს. აგერ მოდი ეს გადა, ეს მო, აა, ეგ ვეღარ. აი, ეს მოტეხე, აი. აი ისა. არა, არ მოკლე.
Сайт, сайт, сайт. Ахла ეს. Რომენ დავიბრიდები? ვიღაც გართული. მოდი აგენ, მოდი აგენ. ესა, ეს ეგარ მოტეხები მან ლაზერი. მიდი ტეხი ტეხი, აი ეს მოტეხე, აი აქ, ხო? ეგ არის. რამდენი გაქვს დოლარი? ეს არ ტყდება ძმა. 1000. 1500. ეს ეს ეგეთ ზევიდან დაადე, კიდე ესე ტეხი არ ტყდება ესე? ხო. ეგ არის. 2000. წამოზევით, წამოზევით. მალე, მალე, მალე. მოდი არ. დავაი, დავაი, დავაი. აქ ლაზერები არ შეგიხო? კრია? აუ, ჩემი, კაი. აი ეს ოქროები, ოქროები არ აიღო. უკვე 2000 გაქვს დოლარი. რატო ვერ ავიღებ? ანუ, კი აიღებ, მაგრამ არ მოგემატება არაფერი. აა, კაი ძმაო. იმიტომ რომ უკვე 1000. ეგ არის, წაი, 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 წამო. წა, ხუთ საათულამდე უნდა ავიღო. 5? აუ, აუ, აქ ნელა გამოიარე. ეს სინათლე. აი ლაზერები არ შეგიხოს. ხო. რო ესენი? აგე შუაში დადექი არ დაგაკლებს. თუ გამი შენ მაგრა იცი ძარცვა ძა ძანინა ბავშვობიდან ძა ა შენ ხარ ეს პარიზში დაფუშო შემელია ა მეთქი არ დაფუშო ფორმებს ე რა ფერიედება ყელ დაიფუშა დავაი აბა გაატარე პატრული მალე ჩამსვი მოიცა ამასაც დაუფუშო ქართველი არის ეგ ნებადი. ლევანი ქართველი, ლევანი ქართველი, მაგარი სახელია წერია. სულ ეს იყო იმენი აქვს, მოგეწონათ არ დაგავიწყდეთ. დალაიქება არხის გამოწერა თუ ახლები ხართ და და კიდე რა. და კომენტარებში დაწერეთ შემდეგი რა გადავიღოთ jailbreak-ი არ აუღოთ. Bye bye.